Калта საინფორმაციო ცენტრის წევრებმა საქართველოში დანიის სრულუფლებიან ელჩთან და დანიურ ორგანიზაცია კვიფოს წარმომადგენლებთან ერთად შეხვედრა ბოლნიში სამიზნე ჯგუფებთან გამართეს. Стумрац муниципалитетის мэрис муадгилем Валентина Наверианма და гендерული თანასწორობის საკითხთა განყოფილების უფროსმა ინო კარგარეთელმა უმასპინძლეს. Შეხვედრაზე მხარეებმა ერთმანეთს გაუზიარეს гендерის კუთხით განხორციელებული პრაქტიკები. Ბოლნისის მუნიციპალიტეტის მხრიდან ხაზი გაესვა гендерული პოლიტიკის ლოკალიზაციის მნიშვნელობას, განხორციელებულ და დაგეგმილ ინტერვენციებს. Ახსანიშნავია, რომ ბოლნისის მუნიციპალიტეტი აქტიურად მუშაობს гендерულ საკითხებზე. 2017 წლიდან ფუნქციონირებს გენდერული თანასწორობის საბჭო. დამტკიცებულია სამოქმედო გეგმა და სტრატეგია. გენდერული პოლიტიკის გაძლიერების ხელშეწყობის მიზნით კი 2020 წელს შეიქმნა გენდერული თანასწორობის საკითხთა განყოფილება, რომელიც ახორციელებს გენდერული თანასწორობის მიმართულებით სახელმწიფო პოლიტიკას, ასრულებს სამოქმედო გეგმით აღებულ ვალდებულებებს და უზრუნველყოფს გენდერული სტატისტიკის წარმოებას. Ბოლნისის მუნიციპალიტეტი აქტიურად თანამშრომლობს როგორც სამთავრობო, ისე არასამთავრობო სექტორებთან გენდერის საკითხების მიმართულებით. Დღეს სწორედ ერთ-ერთი შეხვედრა იყო ამის მაგალითი. Ასევე წლებია თანამშრომლობს ბოლნისის მუნიციპალიტეტი ქალთა საინფორმაციო ცენტრთან და მის დონორ ორგანიზაციასთან, როგორიც არის დანიური ორგანიზაცია კვინფო. Დღევანდელი დღე იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და პატივი იყო, რომ მათი დელეგაცია გვსტუმრობდა და მასპინძლების რანგში ვიყავით, ასე ვთქვათ, გავაცანეთ ჩვენი საუკეთესო პრაქტიკები გენდერული მიმართულებით, გენდერული პრაქტიკა, ანუ გენდერული პოლიტიკა ბოლნისის მუნიციპალიტეტში, ვისაუბრეთ გამოწვევებზე, სამომავლო გეგმებზე. Მადლობა სუხდი ბოლნისის მუნიციპალიტეტს და ქალთა საინფორმაციო ცენტრს მასპინძლობისთვის. Საინტერესო იყო იმ მიღწევების მოსმენა, რომელიც ბოლნისის მუნიციპალიტეტის გენდერულმა განყოფილებამ და საბჭომ განახორციელა. Მნიშვნელოვანია ამ კუთხით არსებული გამოცდილების გაზიარება. Მადლობა მათ საინტერესო პრეზენტაციის წარმოდგენისთვის. Შეხვედრას, რომელიც კულტურის ცენტრში გაიმართა ბოლნისის მუნიციპალიტეტის გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრები, პოლიტიკოსი, ქალები და ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Საკუთარ გამოცდილებაზე ისაუბრეს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. Პროექტს ქალთა გაძლიერება და სრულფასოვანი მონაწილეობა ადგილობრივი პოლიტიკის განხორციელებაში, რომლის ერთ-ერთი სამიზნე მუნიციპალიტეტი ბოლნისია, დანიური ორგანიზაცია კვინფოსა და დანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით ახორციელებს ქალთა საინფორმაციო ცენტრი. Შეხვედრის მიზანი იყო გენდერული პოლიტიკის ლოკალიზაციის მიმართულებით კარგი პრაქტიკების გამოწვევების და საჭიროებების გაზიარება. ქალთა საინფორმაციო ცენტრი ბოლო 2 წლის განმავლობაში მუშაობს ბოლნისის მუნიციპალიტეტში, დანიური ორგანიზაცია კვინფოსა და დანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით. Ჩვენ მუშაობთ ორი მიმართულებით: ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა და ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის საკითხები. Შეხვედრის ძალიან კმაყოფილი დავრჩი. Მე დანიურ ორგანიზაცია კვინფოს წარმოადგენ, რომელიც საქართველოში ქალთა საინფორმაციო ცენტრთან ერთად მუშაობს ქალთა უფლებების დაცვის და გენდერის მიმართულებით. ბოლნისის მუნიციპალიტეტში სტუმრობის მიზანია ადგილზე გავცნობოდით და შეგვეჯამებინა გენდერული პოლიტიკის მიმართულებით, ბოლნისის მუნიციპალიტეტის გენდერული თანასწორობის საკითხთა განყოფილების, ასევე საბჭოსა და ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ ერთობლივად შემუშავებული და განხორციელებული პროექტები. აქ დამსწრე საზოგადოებას ზუსტად ესმის გენდერის მნიშვნელობა. Შეხვედრის დასასრულს გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრმა, კულტურის ცენტრის დირექტორმა სოსო კოპალეიშვილმა სტუმრებს ბოლნისის ისტორიული წარსულის უკეთ გაცნობის მიზნით გამოფენილი მატერიალურ-კულტურული მემკვიდრეობის ამსახველი სურათების შესახებ მიაწოდა ინფორმაცია.